Მოგესალმებით, ბატონებო. Მოგესალმებით, ანალიტიკური ორგანიზაცია GeoCase-ის სახელით. Მე გახლავართ ვიქტორ კიფიანი, ორგანიზაციის თავმჯდომარე. Ჩვენი დღევანდელი თემა არის და აქტუალური, თუმცა ამაზე საუბარი ალბათ ქართული აუდიტორიის ზედმეტად მიმაჩნია. Სიტყვა ოკუპაცია არის ძალიან ტევადი სამწუხაროდ ჩვენთვის და ჩვენს რეალობაში, ვინაიდან მოიცავს არამარტო ოკუპაციის ფაქტს როგორც ასე, არამედ მას უკავშირდება ბევრი შიდა თუ გარე პროცესები, რაც ჩვენს ქვეყანას, მის ინტერესებს და მის დადებას და პოზიციონირებას უკავშირდება. ფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან საინტერესო და საჭირო და ზუსტი შემადგენლობა არეთ თავი ამ თემაზე სასაუბროთ. გაგაცნობთ, რომ ჩვენი საპატიო სტუმარი და ჩემთვის განსაკუთრებით და პროფესიულად სასიამოვნოა, რომ დაგვთანხმდა ამ ვებინარში მონაწილეობაზე ქალბატონი თიასტიანი, რომელიც შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ქალბატონი თიას ტიტულს, ახლავთ შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქალბატონო თია, უღრმესი მადლობა, რომ დაგვთანხმდით მონაწილეობაზე და მიუხედავად თქვენი ძალიან ძიმე დადატვირთული გრაფიკისა და თქვენი ძალიან ისეთი 24/7 რეჟიმში მუშაობისა, დაგვთანხმდით, რომ თქვენი კომპეტენტური და კვალიფიციური აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით მოგახსენოთ. ასევე ჩემთვის განსაკუთრებით საპატიო არის და ირონულად სასიამოვნო, რომ ამ ვებინარში მონაწილეობს ბატონი გიორგი საბედაშვილი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის დირექტორი. ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ და თქვენი სამსახურის გადმოსახედიდან თქვენს შეფასებას გვეტყვით საკითხთან დაკავშირებით. ჩემთვის განსაკუთრებით სასიამოვნო არის, რომ ამ ვებინარში პარს მივშვენებს ჩემი კოლეგა ქალბატონი ხათუნაბურგაძე, რომელიც GeoCase-ის ორგანიზაციაში წარმოადგენს და ხელმძღვანელობს ამერიკის მწოდნეობისა და ევროატლანტიკურ მიმართულებას. ქალბატონო ხათუნა, ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისათვის. ბატონებო, უგახსენეთ კიდევაც, რომ სიტყვა ოკუპაცია არის ძალიან ტევადი, ძალიან ბევრ შრეს მოიცავს. ჩვენ ამას წინ რამდენიმე დღის წინ მოვისმინეთ ქალბატონ იდიას და საინტერესო მოხსენება, რომელიც მისი უწყების მუშაობასა და სტრატეგიას ეხებოდა, ისევე როგორც გამვლილი სამუშაოს ერთგვარ რანგარიშს. მე მაქვს, რა თქმა უნდა, გარკვეული მოსაზრებები ამ საკითხებთან კავშირებით, ისევე როგორც მაქვს გარკვეული შეკითხვები, მაგრამ მანამ სანამ ჩვენ სტუმრებთან გადავალთ თქვით, მე მინდა ვთხოვო თანამოდერატორს, ქალბატონ ხათუნას, რომ ავისი მოკლე შესავალი გააკეთოს მანამ სანამ ქალბატონ თიას და ბატონ გიორგის დაუთმოთ ასპარეს. ქალბატონ ხათუნა, უღრმესი მადლობა. ბატონო ვიქტორ, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს საპატიო მომხსენებლებს და მინდა მადლობა გადავხადო მათ იმისათვის, რომ გამონახეს დრო და ჩაღლები არიან ამ ონლაინ განხილვაში. ასევე განსაკუთრებული მადლობა ჩვენს ერთგულ მაყურებელს, რომელიც არის დაინტერესებული ამ უმნიშვნელოვანესი თემით. დღეს სამწუხაროდ 21 საუკუნეში ჩვენ გვიწევს გამკლავება ოკუპაციასა და ანექსიასთან. სამწუხარო რეალური ფაქტები წარმოადგენენ იმ კანონგარეშე ხელოვნურ ბარიერებს, რომლებიც ზიანს აყენებენ არა მხოლოდ ქვეყნის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას, არამედ თითოეული ჩვენი მოქალაქის ფუნდამენტურ უფლებებსა და თავისუფლებებს. თავად 10 წლის ასაკიდან წამართვეს შესაძლებლობა მოვინახულოთ ჩემი მშობლიური ქალაქის სოხუმი, და ეს ხდება თანამედროვე საერთაშორისო სამართლებრივი სისტემის მოქმედების პირობებში, რომლის ერთ-ერთი ამოსავალი პრინციპი არის სხვა სახელმწიფოების სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ხელშეუხებლობის პრინციპის დაცვა მისი პატივისცემა. მოგახსენებათ, რუსეთის ფედერაცია ხელყოფს საერთაშორისო სამართლის ყველა ფუნდამენტურ ნორმას, მათ შორის გაეროს წესდებას, ჰელსინკის დასკვნითი აქტით გათვალისწინებულ პრინციპებს.
Olive S. Zinas Aqenebs Tsesebze Daphudznebul Saertashoriso Tsesriks. Rusetis Federatsiis Mier Sakartvelos Saertashoriso Aghiarebuli Sazgrobis Zalismieri Metodebit Shetsvis Nebismieri Mstelova Aris Ukanono da Mimghebeli. Aseve Khazgasasmelia Is Fakti Rom Okupirebul Territoriebze Mdebare Natilebis Mat Shoris Gagaris Municipalitetis Sofol Aibghas Aneksiisken Gadadgmuli Nabijebi Aris Daushvebeli da უკანონო და რა თქმა უნდა ის ვერ წარმოშობს ვერანაირ სამართლებრივ შედეგს, რადგან ხელყოფს საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ პრინციპებს. ოკუპაციაზე როგორც ქვეყნის მთავარ გამოწვევაზე საუბრისას ისმის შემდეგი კითხვები. Როგორი უნდა იყოს მომავალში ჩვენი ხედვა რუსეთის ფედერაციის მიერ ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიების ანექსისკენ მიმართული ნაბიჯების შესაკავებლად და საერთაშორისო ძალისხმევის მეტად მობილიზებისათვის. Როგორ უნდა გავაძლიეროთ ჩვენ მომავალში სტრატეგიული კომუნიკაცია ჩვენს პარტნიორებთან იმისათვის, რომ რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის თემა საერთაშორისო დღის წესრიგში მაღალ დონეზე იყოს მუდამ. Ასევე რა ახალი სამშვიდობო ინიციატივები გვაქვს, რომლებიც ხელს უწყობენ საოკუპაციო ხაზით გაყოფილ მოსახლეობას შორის ნდობის აღდგენას, მით უფრო პანდემიის თანდები გამოწვევების ფონზე, რაც უფრო სწორად მოითხოვს სამედიცინო სერვისებზე ხელმისაწვდომი ახალი საგანმანათლებლო და ეკონომიკური შესაძლებლობების შექმნას და მაქსიმალურად საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების განვითარებას. Როგორი უნდა იყოს ჩვენი ხედვა რუსეთის ფედერაციის მიერ ოკუპირებული საქართველოს, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებსა და საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიაზე ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების დაცვის მექანიზმების გასავითარებლად, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც ჩვენ 2021 წლის 21 იანვარს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში მოვიპოვეთ ისტორიული გამარჯვება. Რა კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისათვის, რომ საერთაშორისო მონიტორებს ჰქონდეთ ცდომა ოკუპირებულ ტერიტორიებზე? Მაგალითად, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას შეეძლოს უშუალოდ ოკუპირებულ ტერიტორიებზე შესვლა. Რა ტიპის ინიციატივები გვჭირდება იმისათვის, რომ მომავალშიც არაღიარების პოლიტიკა განვამტკიცოთ და როგორი არის ჩვენი ხედვა სახალხო დიპლომატიის თვალსაზრისით, როგორ უნდა გამოვიყენოთ ჩვენ სახალხო დიპლომატია მომავალში ნდობის აღდგენის კონტექსტში? Მე ვფიქრობ, რომ ამ კითხვებზე რა თქმა უნდა პასუხების გაცემა არ არის მარტივი, ეს რთულია, თუმცა ამ კითხვებზე პასუხების მკაფიო პასუხების გაცემა და ბუნებრივია საერთო ეროვნული შეთანხმების მიღწევა ამ საკითხებზე ხელშეუწყობს დეოკუპაციის პროცესის წარმატებით დაწყებას, საბოლოო ჯამში კონფლიქტის მშვიდობიან დარეგულირებას და რა თქმა უნდა ნდობის აღდგენის თვალსაზრისით კონკრეტული ხელშესახები შედეგების მიღწევას. Მე ამით დავასრულე შესავალ ნაწილს, კიდევ ერთხელ მადლობა. დიდი მადლობა, ქალბატონო ხათუნა. ქალბატონო თია, თქვენთან მინდა გადმოვიდე და სანამ თქვენ დაგითმობთ სიტყვას, მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს მენელს რამდენიმე დღის წინ იმ მეტად საინტერესო ღონისძიების შესახებ, სადაც თქვენ წარსდექით საზოგადოების წინაშე და თქვენი ხედვა, თქვენი სტრატეგია 2030 წარმოადგენთ. Მე არ შემიძლია, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქემ, არ აღნიშნო, რომ მოვიხიბლე და მოვინუსხე ამ პრეზენტაციის მოსმენით, იმიტომ რომ დამეუფლა აბსოლუტურად დამაჯერებელი შეგრძნება, რომ ეს პრეზენტაცია, ეს სტრატეგია არის გააზრებული, პრაგმატული და შედეგზე ორიენტირებული და მე მხოლოდ ამ ხრივ ძალიან ისეთი დამსახურებული კომპლიმენტით მინდა მოგმართოთ და აქვს აბსოლუტური განცდა, რომ ეს მიმართულება არის ძალიან კომპეტენტური და ძალიან აი საქმეზე ორიენტირებული, შედეგზე ორიენტირებული ადამიანის ხელში და თქვენ დიდი მადლობა. მე ფიქრობ, რომ ეს მადლობა მარტო ჩემი სახელით არა, არამედ ქართული საზოგადოების ჟანსაღი ნაწილის, კონსტრუქციული ნაწილის სახელით შემიძლია გავაშხერო. Ორი მიმართულება, ქალბატონო თია, რომელიც თქვენ წარადგინეთ, ერთი იყო შერიგებისა და ჩართულობის პოლიტიკის მიმართულება, მეორე სამოქალაქო თანასწორობისა და ინტეგრაციის პოლიტიკა. მე ფიქრობ, რომ სმენელმა ბევრი საინტერესო ელემენტი მოისმინა, ისეთები, რომ თურმე ძალიან აქტიური საზოგადოებრივი კონტაქტები წარმოებს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობასთან, ჩვენს თანამოქალაქეებთან, ეკნებიან ესენი აფხაზები თუ ოსები. ისევე როგორც მე პირადად მოვისმინე
მეტად კონკრეტული პროგრამები, მეტად კონკრეტული პროექტები, საერთო პოლიტიკის ფორმატში, რასაც ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ ქვია, ეს არის მიმეორებ ის ხელშესახების შედეგები, რამაც ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯს და შეუგზება და თუნდა მიგვიყვანოს იმედია არც თუ შორეულ მომავალში სასურველ შედეგამდე. Mi ასევე ძალიან მენიშნა სწორი თქვენი აქცენტი უკვე სამოქალაქო თანასწორობისა და ინტეგრაციის პოლიტიკის ფორმატში, სადაც თქვენ ქართული ენის როგორც დამაკავშირებელი ხიდის ფაქტორის მნიშვნელობაზე ისაუბრეთ, ისევე როგორც მთელი რიგი ბიზნეს პროექტების განვითარების თვალსაზრისით, ვინაიდან ჩვენ ცხოვრობთ საკმაოდ ისეთ პრაგმატულ სამყაროში და ბიზნეს ინტერესების თანხმედრა ძალიან ხშირად განაპირობებს პოლიტიკური შედეგების რეალურობას და ეს ვფიქრობ, რომ ძალიან არსებითი არის. Mi ასევე ერთი წინადადებით შემოვიფარლები, რომ მე ვფიქრობ და მეთანხმებით დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი პრემიერ-მინისტრის გამოსვლა და მისი მათ შორის ძალიან საყურადღებო ფრაზა, რომ წარსული შეცდომების გააზრების გარეშე შეუძლებელი არის მომავლის დაგეგმა, ვფიქრობ, რომ ეს იყო ქართულ პოლიტიკურ რეალობაში აბსოლუტურად ახალი სიტყვა. თითქოს და ძალიან მარტივი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მიზესთა და მიზესთა გამო ეს არის ძალიან გაბედული განცხადება და ეს გაბედული განცხადება ამავე დროს არის უაღრესად სწორი განცხადება, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ ვაღიარეთ სად რა შეცდომები დაუშვით, ბუნებრივია ჩვენ მომავალს სწორად ვერ დავგეგმავთ. აი ასეთი მოკლე შესავლის გარეშე მინდა ქალბატონოთია კიდევ ერთხელ დიდი მადლიერებით გადმოგცეთ სიტყვა და ყურადღებით გისმენთ. მადლობთ. ღმესი მადლობა, ბატონო ვიქტორ. პირველ რიგში ჩემი მხრიდანაც მე მინდა გამოვხატო ჩემი ღრმა პატივისცემა პირადად თქვენს და ორგანიზაცია GeoCase-ის მიმართ. ნამდვილად მოხარული ვარ და ჩემთვის დიდი პატივია თქვენთან ერთად თანამშრომლობა ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება და იმ კონტექსში ვუსვამ ამას ხაზს, რომ ძალიან ხშირად ვადგენ თვალყურს თქვენს მიერ ორგანიზებულ დისკუსიებს და ნამდვილად სასიამოვნოა ამდენად ფართო დიაპაზონის და ძალიან მნიშვნელოვანი ანალიტიკური შესაძლებლობების მქონე გუნდის მიერ მოწყობილი ორგანიზებების დაკვირვება. ამდენად გმადლობთ ჩემი მხრიდან, ამდენად გულწრფელი მადლობა თქვენ. მოხარული ვარ, რომ ჩვენთან ერთად ამ ღონისძიებაში არის ჩვენი ძალიან კარგი კოლეგა ბატონი გიორგი საბედაშვილი, რომელთანაც ჩვენ გვაკავშირებს ძალიან ინტენსიური თანამშრომლობა. ნამდვილად ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი გამოწვევის და მისგან გამომდინარე შედეგების განკვეთების მიზნით, შეძლების დაგვარად ჩვენ ამ მიმართულებით ვაკეთებთ მაქსიმუმს ჩვენ სხვა კოლეგებთან ერთად და კიდევ ერთხელ გმადლობთ ამ ღონისძიების ორგანიზებისთვის, რაც მეტად მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ამ პერიოდში, სულ რამდენიმე დღეში გახდება 13 წელი, რაც რუსეთ საქართველოს ომიდან, როგორც ქალბატონმა ხათუნამ ისაუბრა, როდესაც ცივილიზებულმა სამყარომ ჩვენთან ერთად დაინახა ის არამარტო მეზობელი სუვერენული ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაცია, არამედ საქართველოს მიმართ რუსული შეიარაღებული აგრესიის შედეგად მნიშვნელოვნად შეიყვა ვიტყოდი ევროპის უსაფრთხოება და სტაბილურობა, საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური ნორმების უხეში დარღვევით, რასაც დღემდე სავალალო შედეგები მოაქვს არამარტო ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ უფრო ფართო რეგიონისთვის, მაგრამ მე აქცენტს ბუნებრივია ჩვენს წინაშემ გარემოცანებზე გამოწვევებზე გავაკეთებ. საავალო შედეგები მოაქვს როგორც პოლიტიკური და უსაფრთხოების, ასევე ადამიანის უფლებრივი და ჰუმანიტარული მდგომარეობის თვალსაზრისით. თქვენ ახსენეთ სახელმწიფო მინისტრის აპარატის მიერ წარმოდგენილი პრეზენტაცია, რომელიც დიდწილად შეეხებოდა ჩვენს გრძელვადიან ხედვას შერიგების და ჩართულობის პოლიტიკის ეფექტურობის გაზრდის თვალსაზრისით. ამ კუთხით მინდა აღნიშნო, რომ მე ვერ დავარქმევდი მას 10 წლიან სტრატეგიას. 10 წლიანი სტრატეგია ჩვენ
წარმოადგენთ სახელმწიფო მინისტრის აპარატის კომპეტენციის მეორე მიმართულებით, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის ეთნიკური უმცირესობების მოქალაქეების ჭრილში შემუშავებული 10 წლიანი 2021-2030 წლების სტრატეგია, რაც შეეხება შერიგების და ჩართულობის მიმართულებას. ჩვენ ამ ეტაპზე მუშაობთ ამ პოლიტიკის 2010 წლის სტრატეგიის გადახედვაზე, რათა უფრო ეფექტიანად და უფრო მიზანმიმართულად გავუმკლავდეთ თანამედროვე გამოწვევებს, მოიხსენებათ ეს არსებული პოლიტიკა სრულყოფილად ვეღარ ასახობს შექმნილ რეალობას და ჩვენი მიზანია, რომ ახალი ინიციატივებით, ახლებური მიდგომებით უპასუხოთ ოკუპირებულ რეგიონებში კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობის წინაშე არსებულ საჭიროებებს და ასე განვავრცოთ და გავაგრძელოთ ჩვენი სამშვიდობო ინიციატივების განხორციელება. მე მინდა დავუბრუნდე, რაზეც შევჩერდი, მძიმე უფლებრივ და ჰუმანიტარულ მდგომარეობას, რომელიც დღესდღეობით შექმნილია ოკუპირებულ რეგიონებში, რაც როგორც თქვენც ახსენეთ, კიდევ უფრო დამძიმდა გლობალური პანდემიის პირობებში, თუმცა მანამდეც ჩვენი მოსახლეობა საოკუპაციო ხაზს მიიღმა ეთნიკური კუთვნილების მიუხედავად, განიცდიდა და დღემდე განიცდის საკუთარი ფუნდამენტური უფლებების უხეში და სისტემატურ დარღვევებს, რაც მოიცავს გადაადგილების, იქნება ეს საკუთრების, მშობლიურ ენაზე განათლების მიღების შეზღუდვის და საუბედუროდ სიცოცხლის და ჯანმრთელობის ხალყოფას უკანონო პატიმრობების ჩათვლით. ამ მხრივ განსაკუთრებით შემაშფოთებელია დალსა და ახალგორში მცხოვრები მოსახლეობის მდგომარეობა, რომლებიც დღესდღეობით დამატებით ეთნიკური დისკრიმინაციის სხვერვნიც არიან, რადგან მიზანმიმართულად აქვთ მათ შეზღუდული იმგვარი უფლებებით სარგებლობა, რაც ხელმისაწვდომია მოსახლეობის სხვა ჯგუფებისთვის. ამ მდგომარეობას ემატება ადგილზე დავარესებული ჰუმანიტარული ვითარება, ამაც მაგალითად ცხიმალის რეგიონის მიმართულებით, ახალგორის მიმართულებით, ეგრეთ წოდებული გადასასვლელი პუნქტების ხანგრძლივი ჩაკეტვის გამო ჰუმანიტარული კრიზისი გამოიწვია. მოგეხსენებათ, რომ დღემდე სოხუმსა და ცხიმალში უკანონო პატიმრობაში რჩება ჩვენი ორი მოქალაქე, ეს არის ირაკლი ბებუა და გენადი ბესტაევი, ხოლო გიგა ოთხოზორიას, არჩილ დატუნდაშვილის, დავით ბაშარულის მკვლელობაში ბრალდებული პირები ამ დღემდე დაუსჯელი რჩებიან. მოგეხსენებათ, რომ მიუხედავად ასეთი გამოწვევებისა, რუსეთის აგრესიული პოლიტიკისა, რომელიც სხვათაშორის 2008 წელს არ დაწყებულა, რაც კარგად იცის ჩვენმა აუდიტორიამაც და სრულიად საქართველოს საზოგადოებამ, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის აღდგენის პირველივე წლებიდან, 90-იანი წლებიდან, რუსეთის ფედერაციის მიერ იყო მხარდაჭერილი და ინსპირირებული სეპარატისტული მოძრაობა აფხაზეთსა და ცხიმალის რეგიონში, რასაც დიახ ჩვენს მიერ დაშვებული შეცდომების გამოც მოყვა შეიარაღებული დაპირისპირებები და დღეს ჩვენ ასობით ათასი დევნილი და იძულებით გადაადგილებული ევიყავს სამწუხაროდ ქვეყანაში, რომელთაც საუბედურო დღემდე არ ეძლევათ საკუთარ სახლებში უსაფრთხო და ღირსეული დაბრუნების უფლება. შემდგომ რუსეთმა, მე ვიტყოდი, სანამ გაჩნდებოდა ჰიბრიდული ომი და მასთან დაკავშირებული ტერმინოლოგია, რუსეთმა საქართველოზე გამოსცადა ამ თვალსაზრისით მისხლად არსებული ალბათ სრული არსენალი. ეს იყო უკანონო პასპორტიზაციის გზით, ეს იყო ეკონომიკური ემბარგოს, ენერგეტიკული შეზღუდვების თუ ჩვენი მოქალაქეების ეთნიკური დისკრიმინაციის საფუძველზე გამოდევნის თუ სხვა ინსტრუმენტების გამოყენებით. მე ვიტყოდი, ისი კულმინაციაც იყო 2008 წლის ომი. მას შემდეგაც ბუნებრივია, რუსეთი აგრძელებს თავისი დესტრუქციული დღისწესრიგის გაგრძელებას,
და მიუხედავად ამისა აუცილებლად უნდა ხაზი გავუსვათ, რომ საქართველოს ამ გამოწვევებს უპირისპირდება ძალიან მტკიცედ არჩეული სამშვიდობო პოლიტიკით, მოგახსენებათ, რომ ეს პოლიტიკა მოიცავს ორგანზომილებას, დეოკუპაციას რუსეთთან მიმართები და ამისნით საერთაშორისო ძალისხმების გაგრძელებას, რაც საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად ახორციელებს სამთავრობო გუნდი, და მეორე მიმართულება, რომელიც არის შერიგებასა და ჩართულობასთან დაკავშირებული ჩვენი ინიციატივები და ქმედებები ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრებ მოსახლეობასთან მიმართებით, რაც სწორედ სახელმწიფო მინისტრის აპარატის საქმეების ფაკუთხებია. მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ შერიგების და ჩართულობის პოლიტიკა არის ცალსახად ადამიანზე ორიენტირებული და ჩვენი ამოცანაა, რომ კონფლიქტის სრულ მასშტაბიან მოგვარებამდე ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობას სარგებლობდეს იმავე შესაძლებლობებით, პროგრამებით, იმ სერვისებით, რაც ხელმისაწვდომია დანარჩენ საქართველოში მცხოვრები ჩვენი მოქალაქეებისთვის. შესაბამისად, მათზე ზრუნვა და უკეთესი მომავლის პერსპექტივის შექმნა ჩვენ საქმეების ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია. აღნიშნულის კვალდაკვალ ჩვენი ამოცანა ასევე არის უმით ხელოვნურად გაყოფილ საზოგადოებებს შორის გაუცხოების დაძლევა, ადამიანებს შორის ურთიერთობების გაღმება, ნდობის მშენებლობა, რაც უაღრესად მნიშვნელოვანია ზოგადად კონფლიქტის სრულფასოვნად ვიტყოდი მოგვარების კონტექსტში. იმ დინამიურ ნაბიჯებს შორის, რომელიც გადაიდგა და ხორციელდება და სამომავლოდ არის დაგეგმილი, ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა მინდა აღნიშნო, რომ ეს ნაბიჯები მოიცავს ფაქტიურად ყველა მნიშვნელოვან დარგობრივ სფეროს, იქნება ეს ჯანდაცვა, განათლება, სოფლის მეურნეობა, გარემოს დაცვა, სოციალურ-ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა, და აქ ჩვენ ვცდილობთ, რომ გამონახოთ, ვიყოთ კრეატიულები და გამონახოთ ისეთი სტატუს ნეიტრალური გზები და შევქმნათ ისეთი უნიკალური ინსტრუმენტები, რაც აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონებში მცხოვრებ მოსახლეობას გაუხსნიდა სხვადასხვა შესაძლებლობებით სარგებლობის გზებს. და დიახ, როგორც თქვენც აღნიშნეთ, სამშვიდობო ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ სწორედ ამგვარი მიდგომის შედეგია. მინდა ვთქვა, რომ პანდემიის მიუხედავად მოხერხდა საბედნიეროდ ამ ერთობლივი გაერთიანებული ძალისხმევით მოხერხდა რამდენიმე მიმართულებით საკმაოდ ხელშესახები პროგრესის მიღწევა ვიტყოდი. ვაჭრობის ხელშეწყობის მიზნით ჩვენ ავამოქმედეთ ფინანსური მექანიზმი, შვიდობის ფონდი უკეთესი მომავლისთვის. ეს არის არასამეწარმო იურიდიული დამოუკიდებელი ორგანიზაცია, რომლის ერთადერთი მიზანია მოემსახუროს ჩვენი სამშვიდობო ინიციატივების მიზნებს და გაუმჯობესოს ოკუპირებული რეგიონების ორივე მხარეს მცხოვრები ადამიანების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. ამ გზით ფონდი ხელშეუწყობს ადამიანებს შორის ეკონომიკურ საერთო ინტერესებზე დაფუძნებულ თანამშრომლობას. მინდა აღნიშნო, რომ ერთი წელიც არ გასულა, რაც ფონდი სრულფასოვნად ამოქმედდა და დღესდღეობით უკვე მან გამოაცხადა ორი საგრანტო კონკურსი. მინდა ვთქვა, რომ ეს ორგანიზაცია, ფონდი, გრანტებს გასცემს ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური ბიზნეს პროექტების დაფინანსების მიზნით. ერთადერთი კრიტერიუმი სადაც არის, რომ ეს ბიზნეს ინიციატივა უნდა გახორციელდეს საოკუპაციო ხაზის ორივე მხარეს, რათა გამოიწვიოს ვაჭრობის, ბიზნეს კავშირების გაღრმავება და წახალისება და ადამიანებს შორის ურთიერთობების გაღრმავება. ძალიან მოხარული ვარ, რომ პანდემიის უპრეცედენტო მეორე ტალღის პირობებშიც კი ჩვენ გამოვავლინეთ საკმაოდ მზარდ ინტერესი, როგორც აფხაზეთის რეგიონიდან, ასევე ცხინვალის რეგიონიდან, და მეორე საგრანტო კონკურსი, რომელიც ახლახან
დასრულდა უკვე იმ ხელშესახებ შედეგებს გვაჩვენებს, რაც ცხადყოფს 85 კვალიფიციური ბიზნეს პროექტის მიღება. ფონდი ბიზნეს პროექტებს აფინანსებს საერთაშორისო პარტნიორების და დონორების მხრიდან გაწეული კონტრიბუციის სამს აფუძველზე და ამ ეტაპისთვის ძალიან დიდი მადლიერებით მინდა ხაზი გავუსვა გერმანიის, შვეიცარიისა და გაერთიანებული სამეფოს წვლილს და ფინანსურ მხარს. ადაჭერჯერას რაც შესაძლებელს ქმნის ამ სამჯერ მეტი საპროექტო განაცხადის განხილვას და მათ დაფინანსებას. ასევე ხელშესახების შედეგი მიღწეული რა როგორც განათლების და სხვა დარგების მმართულები თუ თქვენი სურვილი იქნება შეიძლება მოგვიანებით უფრო სხვად მოგახსენოთ მათ თაობაზე. ახლა კი სურს მაინც გავამახვილო ორადღება ჯანდაცვის სფეროზე გამომდინარე იქიდან რომ პანდემიამ როგორც აღნიშნეთ განსაკუთრებით დაამძიმა საოკუპაციო ხაზს მიღმა ცხოვრები ადამიანების როგორც ჯანდაცვის ასევე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა პანდემიის დაწყების პირველივე დღეებიდანვე საქართველოს ხელისუფლება უმაღლეს დონეზე განაცხადა რომ ჩვენ მარტო არ დავტოვებთ ამ ადამიანებს გლობალური გამოწვევის პირისპირ და ეს განცხადება დაუყოვნებლივ გადათარგმნილი იქნა კონკრეტულ აქტივობებში, იქნებოდა ეს საინფორმაციო კამპანიების ცნობიერების ამაღლების, მათ შორის აფხაზურ და რუსულ ენებზე, გამოცდილების გაზიარების ონლაინ ქართულ და აფხაზ ეპიდემიოლოგებს თუ ექიმებს შორის, იქნებოდა ეს ადგილზე სამედიცინო საშუალებების, მედიკამენტების აღჭურვილობით მომარაგება თუ COVID პაციენტების მონდალობა ჩვენს კონტროლებად ტერიტორიაზე. მთელი ახლის განმავლობაში ბუნებრივი არ შეწყვეტილა სახელმწიფო რეფერალური ჯანდაცვის უფასო სისტემის ფარგლებში სხვადასხვა დაავადებების მქონე პაციენტების მონდალობა და ადმინის დაწყებიდან გასული წლის დასაწყისიდან დღემდე ამ პროგრამით 1400-მდე ბენეფიციარმა ისარგებლა. ჩვენ გვაქვს სხვა მნიშვნელოვანი კონკრეტული განვითარებებიც, შედეგებიც, განსაკუთრებით ეს წელი, რომელიც როგორც უკვე არაერთხელ ვთქვით, უპრეცედენტო სირთულებით ხასიათდებოდა ერთობლივი ძალისხმევით, მათ შორის განსაკუთრებით საერთაშორისო პარტნიორების შუამდგომლობით ჩვენ მოახერხეთ, ჩვენ არა მოხერხდა, ესე ვიტყოდი, აფხაზეთის მიმართულებით ეგრეთ წოდებული გადასასვლელის, ენგურის ხიდზე ეგრეთ წოდებული გადასასვლელის ეტაპობრივი გახსნა და დღეს აღდგენილია მიმოსვლად, ითაც დაახლოებით დღეში 1000-მდე ადამიანი სარგებლობს, როგორც აღნიშნე ამ კონტექსტში ჩვენ არაერთი სხვა მაგალითით შეგვილია მოვიყვანოთ დაგროვილი არაფორმალური კომუნიკაციის შედეგად დაგროვილი წარმატებული თანამშრომლობის შედეგად რაც შეიძლება ჩაითვალოს და იმ ახალი ინიციატივებით, რომელიც წარმოდგენილი იქნა ორივე დღის წინ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ კონსოლიდირებული და ერთიანი ქმედებები ჩვენ აუცილებლად შევძლებთ შერიგების და ჩართულობის პოლიტიკის მიზნების რეალიზაციას. მე ვფიქრობ, აქ გავჩერდები, იმიტომ რომ ძალიან გამიგრძელდება სიტყვა, ეს სფერო მიცავს ძალიან ბიოგაზობილებას, არის ყოვლის მომცველი თავისი კონტექსტით და ამდენად დავალოდებით თქვენ შეკითხვებს და ისე განვავრცობ თუ იქნება თქვენი ინტერესი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ბატონთია, მადლობა თქვენ, დიდი მადლობა იმ რამდენიმე მეტაცაში რო დაზუსტებისათვის, რომელიც თქვენი უწყების მუშაობას ეხება, ისევე როგორც ძალიან დიდი მადლობა რომ კიდევ ერთხელ სიტყვიერად ჩვენ მივიტანეთ ჩვენი მოსახლეობის როგორც ნაპირს აქეთ, ასევე ნაპირს იქეთ ინფორმაცია თუ რა ხდება, როგორ ხდება და რისთვის ხდება, რა კონკრეტული მექანიზმები არის რომ ჩვენ ერთმანეთს დავუახლოვდეთ,
რომ ჩვენ ყველამ ერთად ვიგრძნოთ თავი როგორც ერთიანი მთლიანი ეროვნული სხეულის შემადგენელი ნაწილი. Მე იქვე აქვე მინდა ვთქვა, რომ ერთია ეს ყველაფერი გადმოსცეს სიტყვიერად, მაგრამ მეორე არის ის მეტად რთული სამუშაო, რომელიც ამ სიტყვებს მიღმა არის და ხშირად სიტყვებში არ შეიძლება და შეუძლებელიც არის, რომ გამოიხატოს. ასე რომ მე ამ მხრივ მხოლოდ და მხოლოდ იმის მამიდა, რომ ალბათ ქვეყანაში ძალიან იშვიათად შეიძლება მოიძებნოს ისეთი მიმართულება, რომელიც ასოდენ მნიშვნელოვანი არის ქართული სახელმწიფოს რაობისათვის და მისი მდგრადობისათვის და თქვენი მიმართულება და თქვენი უწება ამ მხრივ მხოლოდ საქებს სიტყვებს იმსახურებს. მადლობა კიდევ ერთხელ. მე მინდა გადავიდე სიტყვით ბატონ გიორგი საბედაშვილთან და მანამ სანამ ბატონ გიორგის ვთქვა, რომ კონფლიქტებთან დაკავშირებულ მეორე ელემენტზე, უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ ელემენტებზე, თავისი შეფასება გვითხრას. ერთი რამ აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ ჩემი გადმოსახედიდან რამდენადაც მე ურთიერთობა მაქვს ბატონ გიორგისთან კოლეგიალური, ჩემთვის ბატონი გიორგი არის ეროვნული სპეცსამსახურის სახე. და ვისაც ურთიერთობა აქვს ბატონ გიორგისთან, ალბათ თუ რაიმე ეჭვი აქვს და თუ რაიმე შეკითხვა აქვს, სადგას დღეს ქართული ეროვნული სპეციალური სპეცსამსახური, ამ შეკითხვაზე პასუხი არის ძალიან პირდაპირი და სასახა. ისგას ქართველი ხალხის გვერდითა და ქართული სახელმწიფოს ინტერესების სადარაჯოზე და თან ეს ადამიანები ამას აკეთებენ უანგაროდ და აბსოლუტური თავდადებით. ასე რომ მე მინდოდა ჩემი პირადი ვალი მომეხადა, თუ შეიძლება ითქვას ამ შეფასებითა და ბატონ გიორგი გთხოვთ თქვენ თქვენი მოსაზრებები გაგვიზიაროთ. მადლობა ბატონო ვიქტორ, ესეთ შეფასებისთვის პირველ რიგში მოგესალმებით. ჩემთვის დიდი პატივი იყო, როგორც ამ შესაძლებლობის მომენტს დღეს მომეცა ორგანიზაცია GeoCase-ის მიერ, ისე პირადად თქვენგან მსგავსი შეფასების მოსმენა. მადლობა ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თეას საინტერესო პრეზენტაციისთვის, იმ უმნიშვნელოვანი საქმის შესახებ, რომელსაც სახელმწიფო მინისტრის აპარატი ახორციელებს ოკუპირებული ტერიტორიების მიმართულებით. მე შევეცდები მოკლედ პირველ რიგში ალბათ მიმოვიხილო არსებული ვითარება ოკუპირებული ტერიტორიებზე ორივე მიმართულებით, როგორც ცხინვალში, ისე აფხაზეთში და პრინციპში უსაფრთხოების გარემო საოკუპაციო ხაზ გასწრივ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მიმართულებით. მოგეხსენებათ, რომ დღევანდელი უსაფრთხოების გარემო, რომელიც დღეს არსებობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და საოკუპაციო გასწრივ, წარმოადგენს პირდაპირ შედეგს 2008 წლის რუსეთ საქართველოს ომისა, რომელზეც უკვე იყო საუბარი ქალბატონ თეას თქვენს გამოსვლებში. რა თქმა უნდა, უშუალოდ კონფლიქტი ორივე მიმართულებით, როგორც აფხაზეთში, ისე ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონის მიმართულებით, გაცილებით უფრო ადრე იღებს სათავეს, თუმცა ის გარემო, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს, არის 2008 წლის რუსეთ საქართველოს ომის შედეგი. ანუ ოკუპაციის ორი ყველაზე თვალსაჩინო გამოვლინება, თუმცა ყველა ვთანხმდებით, რომ ოკუპაციას აქვს უამრავი ნეგატიური მხარე, მაგრამ ორი ყველაზე თვალსაჩინო გამოვლინება, ეს არის უკანონო დაკავებები და უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია, წარმოადგენს 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შედეგებს. მოგეხსენებათ, რომ უკანონო დაკავებები უსაფრთხოების ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად ჩამოყალიბდა, რა თქმა უნდა არის, მაგრამ ბოლო პერიოდის განმავლობაში თითოეული უკანონო დაკავება, საქართველოს მოქალაქის უკანონო დაკავება, წარმოადგენს ისეთი მასშტაბის გამოწვევას ქვეყნისთვის, სადაც მონაწილეობას, სადაც პროცესში ერთვება არა მხოლოდ ის მექანიზმები, რომელიც ჩვენს ხელთ არსებული, ეს არის IPRM-ი და თქვა ჯენევის საერთაშორისო დისკუსიები, არამედ მთლიანად სახელმწიფოს ყველა რესურსი, რომელიც მას გააჩნია იმისთვის, რომ უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს მოქალაქე გათავისუფლებულ იქნას და დაუბრუნდეს საკუთარ ოჯახს. ასევე უკანონო ბორდერიზაციის პროცესი. მიუხედავად იმისა, რომ როგორც ერთი უკანონო დაკავება, ისე მეორე უკანონო ბორდერიზაციის პროცესი
სათავეს იღებს უკანონდაკავებები 2008 წლიდან და ცხელი ხაზით აღწერილია ეს ინციდენტები 2008 წლიდან მოყოლებული. ხოლო უკანო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესი პრაქტიკულად პირველ ნიშნებს 2009 წელს ვხედავდით ჩვენ და 2011 წელს უკვე დაიწყოს ეზოებისა და სახლების გადაღობა, ასე ვთქვათ, მართულმართებით. ხოლო უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში შეიძინა აღნიშნულმა მსგავსი, ასე ვთქვათ, სიმწოლე საზოგადოებაში. რა თქმა უნდა, სწორია, რა თქმა უნდა, საინტერესოა, როდესაც საქართველოს მოქალაქეები სულად არიან ჩართული ამ პროცესში და ეს, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ორგანიზაციებისთვისაც, საჯარო უწყებებისთვისაც წარმოადგენს დამატებით ბერკეტს იმისთვის, რომ საკითხი აწიოს უფრო ზემოთ, საკითხი განხილულ იქნას უფრო მწვავედ და შესაძლებლობა მიეცეს სახელმწიფოს კონკრეტული უკანონო დაკავების პროცესი, ინციდენტი თუ მიმდინარე უკანონო ბორდერიზაციის პროცესი დააყენოს აქტიურად იმ ფორმატების ფარგლებში, რომელშიც სახელმწიფო არის წარმოდგენილი. რაც შეეხება უსაფრთხოების გარემოს მთლიანობაში, რა თქმა უნდა, ოკუპირებული ცხინვალის მიმართულებით 20-მდე ეგრეთ წოდებული სამხედრო ბაზა განთავსებული რუსეთის საოკუპაციო ძალას, ეს არის საოკუპაციო ხაზ გასწვრივ თელს პერიმეტრზე ეგრეთ წოდებული მესაზღვრეების საოკუპაციო ბაზები, სადაც წარმოდგენილია დაახლოებით 4000 სამხედრო მოსამსახურე უკანონოდ, ხოლო ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით 13 ესე საოკუპაციო ხაზ გასწვრივ უკანონო სამხედრო ბაზა აქვს წარმოდგენილი, სადაც ასევე 4000 სამხედრო მოსამსახურეა უკანონოდ წარმოდგენილი, რაც ნიშნავს იმას, რომ მთლიანობაში საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე 8-დან 10-ამდე უკანონო შეიარაღებული, ну, ჩვენ ვიცით ეს რომ არის საფრთხის ფედერალურ სამსახურის წარმომადგენლები, მაგრამ პრინციპში ჩვენთვის უკანონო შეიარაღებული ფორმირების წარმომადგენლები, ასე ვთქვათ, განლაგებული არიან საოკუპაციო ხაზ გასწვრივ. ეს არის ძალიან დიდი მასშტაბი და რა თქმა უნდა, ეს წარმოადგენს საფრთხის გამოწევას არა მხოლოდ საქართველოსთვის, და ეს კალბატონათიამაც აღნიშნა საუბრის დასაწყისში, ეს წარმოადგენს უმნიშვნელოვანეს გამოწვევას როგორც რეგიონის, ჩემი აზრით, ასევე და ჩვენ ეს სახელმწიფო საქმის ანგარიშშიც არ ერთხელ აღნიშნეთ, ეს წარმოადგენს უმნიშვნელოვანეს გამოწვევას ევროპის უსაფრთხოებისთვისაც. ეს უკანონო სამხედრო ფორმირებები, რა თქმა უნდა, საოკუპაციო ძალები სწორედ აღჭურვილნი არიან, რა თქმა უნდა, ძიმე ტექნიკით და სხვადასხვა შესაძლებლობებით იმისთვის, რომ წარმატებით, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, განახორციელონ საკუთარი მიზნები და ამოცანები ოკუპირებულ ტერიტორიებზე. რა თქმა უნდა, მთლიანად ოკუპაციის ეს პროცესი ეტაპობრივად სხვადასხვა ფორმას იძენს, თუმცა ბოლო პერიოდში აქტიურად გესმის ოკუპაციიდან უკვე ანექსიაზე საუბარი, აქ ამაზეც იყო საუბარი. ანექსიური პროცესები ოკუპირებული აფხაზეთის და ცხინვალის მიმართულებით უკვე წლების განმავლობაში პრაქტიკულად ფიქსირდება და სახეზია. ეს გამოიხატება როგორც უკანონო ეგრეთ წოდებული შეთანხმებების გაფორმებაში დე ფაქტო რეჟიმებთან, რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის მიერ, ეს გამოიხატება ცალკეული ეგრეთ წოდებული სერვისების, რომელიც საოკუპაციო, რომელსაც დე ფაქტო რეჟიმის თავაზობს საკუთარ მოსახლეობას, გაერთიანებაში რუსეთის ფედერაციის ცალკეულ უწყებებთან, იქნება ეს ერთიანი შინაგან საქმისტოს დანაყოფები, ეგრეთ წოდებული ერთიანი თავდაცვის სამინისტროს დანაყოფები, და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ეს დიდი ხანია სახეზია,
ანექსიის უპირველესი და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გამოვლინება, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გამოვლინებას წარმოადგენს ის გარემოება, რომ საოკუპაციო რეჟიმი სრულად აფინანსებს დე-ფაქტო ხელისუფლებებს. მათი ეგრეთ წოდებული ბიუჯეტი სრულად დამოკიდებულია რუსეთის ფედერაციის მიერ განხორციელებულ დოტაციაზე. ყოველივე ზემო აღნიშნულის შედეგად იქნება ოკუპირებულ რეგიონებში გარემო, სადაც პოლიტიკური, სოციალურ-ეკონომიკური და თუნდაც კულტურულ საზოგადოებრივი პროცესები სრულად არის მართული რუსეთის ფედერაციის მიერ, თუნდაც წარმოადგენს ანექსიურ პროცესს. და რა თქმა უნდა, მიუთითებს იმისკენ, რომ ანექსიის მიმართულებით გარკვეული აქტივობები ოკუპირებულ ტერიტორიებზე ხორციელდება. თუმცა ცხინვალისგან განსხვავებით, სადაც დე-ფაქტო რეჟიმს ღიად აქვს დაფიქსირებული მზაობა, რომ გაერთიანდეს რუსეთის ფედერაციაში, ასე ვთქვათ, ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით ეს პროცესი ჯერ საჯარო არ არის, თუმცა ადგილზე განვითარებული პროცესები ბოლო წლების განმავლობაში მიუთითებს იმისკენ, რომ ანექსიური ცალკეული აქტივობები სახეზია. რა შეეხება უკანო დაკავებებს, რომ დავუბრუნდეთ და ბორდერიზაციას უკანოს შემდეგ IPRM-ზე და ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებზე, როგორც უსაფრთხოების ინსტრუმენტებზე, დავაკეთოთ მოკლე კომენტარი. ბოლო პერიოდის განმავლობაში უკანო დაკავებების განხილვისას ჩემი მხრიდანაც რამდენჯერმე იქნა აღნიშნული, ყოველთვის სამწუხაროდ შეიქმნა ისეთი, ასე ვთქვათ, ტენდენცია, რომ თითქოს ინციდენტების პრევენციის და მათზე რეაგირების მექანიზმი, ანუ IPRM და ჟენევის საერთაშორისო დისკუსიები, მათ შორის ამ ორი მნიშვნელოვანეს ინსტრუმენტის ფარგლებში მოქმედი ცხელი ხაზი არ წარმოადგენს მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, ბერკეტს ინსტრუმენტს, და თითქოს ეს არის რაღაც ყოველდღიური რუტინული პროცედურა, რომელსაც ცენტრალური ხელისუფლება ახორციელებს ამა თუ იმ პატიმრის, უკანონო პატიმრის მიმართ და მათი გათავისუფლების მიმართულებით, და ის შედეგს არ იძლევა. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ 2008 წლის კონფლიქტის შემდეგ საერთაშორისო საზოგადოების დახმარებით, ჩვენი ევროპელი პარტნიორების და საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით შეიქმნა ორი ძირითადი მექანიზმი. ეს არის ინციდენტების პრევენციის და მათზე რეაგირების მექანიზმის IPRM-ის შეფეთრები ოკუპირებული ცხინვალის და ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით. ეს არის ერგნეთისა და გალის IPRM-ები და ჟენევის საერთაშორისო დისკუსიები. ორივე მექანიზმი არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი რამდენიმე მიზეზის გამო. ეს არის ერთადერთი მექანიზმი, სადაც რუსეთის ფედერაცია წარმოდგენილია როგორც მხარე კონფლიქტის და IPRM-ზეც კი, რომელზეც თანდახან მოგვისმენია ხელაღებით საუბარი და თითქოს ეს მიმდინარე რაღაცა მნიშვნელოვანი უმნიშვნელო პროცესია, IPRM-ზეც კი რუსეთის ფედერაცია წარმოდგენილია როგორც კონფლიქტის მხარე. ეს არის ერთადერთი მექანიზმი, სადაც რუსეთის ფედერაცია საოკუპაციო რეჟიმთან ერთად ზის, დე-ფაქტო ხელისუფლებს წარმოადგენს ერთად და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ზის და ისმენს ბრალდებას საერთაშორისო ორგანიზაციებს და ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. სადაც ის პასუხისმგებელი ხდება პროცესებზე, არსაც სხვაგან ამის საშუალებას ჩვენ რუსეთი არ გვაძლევს, გარდა IPRM-ისა და გარდა ჟენევისა. ისევე როგორც ცხელი ხაზი. ეს არის ერთადერთი ინსტრუმენტი, სადაც საოკუპაციო რეჟიმს, ანუ დე-ფაქტო ხელისუფლებას კი არ უზიარებს ჩვენ ინფორმაციას უკან დაკავების შესახებ, მათგან კი არ ვითხოვ პასუხებს, არამედ რუსეთის ფედერაციის მხრიდანაც ისიც არის საოკუპაციო, რუსეთის საოკუპაციო რეჟიმი ადგილზე წარმოდგენილი ცხელი ხაზის მფლობელი იქით ამხარეს და ისიც ვალდებული, ისიც იღებს ამ პროცესში მონაწილეობას. აქედან გამომდინარე,
ეს მექანიზმები ცხელი ხაზი IPRM-ი და ჟენევა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და ყველა ნათქვამი იმისა რომ იმის შესახებ რომ აი გააქტიურდა ცხელი ხაზი და შემდეგ ნუ რა შედეგი ძალაუნებურად სამწუხაროდ აზიანებს ამ პროცესს. ჟენევისაც დისკუსიები რა თქმა უნდა ეს ძალიან კომპლექსური პლატფორმა სადაც წარმოდგენილია ყველა უცხება საგარეო საქმეთა სამინისტროს ჩართულობით და რა თქმა უნდა ჩვენ ხელმძღვანელობით უფრო სწორედ და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ჩართულობით და რა თქმა უნდა ჩვენ ფარგლებში ვიღებთ ამ პროცესში ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ვიღებთ ამ პროცესში მონაწილეობას. პრინციპში უსაფრთხოების გარემოს მიმოხილვისას უნდა აღინიშნოს რომ IPRM-ის შეხვედრები გალში სამწუხაროდ შეჩერებულია, ერგნეთში მიმდინარეობს და წარმატებით შეიძლება ითქვას და ბოლო უკანო პატიმის გათავისუფლებაც ამის დასტურია. პრინციპში უსაფრთხოების გარემოზე საუბარი იმდენად რაულის მომცველი შეიძლება იყოს, რომ მე აქ შევჩერდები და შეკითხების შემთხვევაში დიდი სიამოვნებით გაგცემთ პასუხს. მადლობა კიდევ ერთხელ. ბატონო გიორგი, დიდი მადლობა. ძალიან ესეთი ზუსტი და ობიექტური და კვალიფიციური შეფასებებისათვის. თქვენ რომ გისმენთ, მე რამდენად გავიაზრე, რომ სწორი ანალიტიკა და კომპეტენტური ანალიტიკა საქმის შედეგიანობის კუთხით ნახევარი გზა არის და მე მხოლოდ კიდევ ერთხელ გულწრფელა წარმატება მინდა გისურვოთ თქვენს და ჩვენ თავსაც, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენგანს იმ ძალიან დიდ საქმეში, რასაც ჩვენი ტერიტორიული მხიანობის აღდგენა ჰქვია და დეოკუპაციის პროცესი. უმეტესი მადლობა. მე ბატონებო, ეხა დროს უყურებ და ჩვენ დაგვრჩა 13 წუთი, მაგრამ ალბათ შეგვიძლია სოფლიო ინტერნეტს 10-ოდე წუთი კიდევ მოპაროთ და ეს ფაქტი ჩავიდინოთ აბსოლუტურად გულწრფელად და გულღიად. ასეთ მიდგომას გთავაზობთ, ბატონო თია, ბატონო გიორგი. ალბათ ხა შეკითხები რა თქმა უნდა არაერთია, მაგრამ მე და ქალბატონი ხათუნა თუ დამეთანხმება, ესე იგი თითო შეკითხვით გადმოვალთ ქალბატონ თიასთან, შემდეგ უკვე ბატონ გიორგისთან და ალბათ აი ასე ჩვენ ვეცდებით რომ კომპაქტურად და ამავე დროს ინფორმატიულად ჩავედიოთ დარჩენილ დროში და მიკუთვნებულ დროში. მოდით ესე ვთქვათ, ქალბატონო თია, ახლა აღმოჩენა არ იქნება იმის განცხადება, რომ საერთო თანამედროვე ეთნიკური ნიშნით აღმოცენებული კონფლიქტების მოგვარების უნივერსალური გზები მსოფლიოში არ არსებობს. და ჩვენ გვიწევს ალბათ იმ ფორმატში მოქმედება, იმ შეზღუდულ ფორმატში მოქმედება, რასაც საერთაშორისო სამართალი და საერთაშორისო წესი გიძლევა. ამ ხრივ საშუალებები სამწუხაროდ, რასაც საერთაშორისო სამართალი ჩვენ გვაძლევს, არც თუ ისე ბევრია. მე ჩემ პირადას გეუბნები, თუმცა შეიძლება ეს მხოლოდ ჩემი პირადი აზრი არ იყოს და ბევრმა ჩვენმა მსმენელმა გაიზიაროს, რომ ჩამონათვალი შეიძლება შთამბეჭდავია, მაგრამ ეფექტიანობა უკეთ რო თქვა ამ საშუალებების არის ძალიან ძლიერი და რამდესაც არ უნდა ცდილოდეს ქართული ხელისუფლება, ხშირად არის არაერთი ფაქტორი, რომელიც მისი ნებელობითი ფაქტორისა და მისი მოქმედებების მიღმა არის. ნებისმიერ შემთხვევაში მე სიტყვა რო არ გამექცეს და ის ჭეშმარიტებაზე, იმ ჭეშმარიტების მოხსენებაზე რომ არ დავკარგოთ, რომ რაც ყველასათვის ცნობილია, მაინც ასე ვიტყოდი, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა, ჩემი გადმოსახედიდან ჩვენი მთავარი ამოცანა არის სწორი აქცენტების ფორმულირება და შემდეგ უკვე სწორად ფორმულირებული აქცენტების სწორად და უმოკლესი გზით მიტანა საჭირო ადრესატამდე. ეს შედარებით ვრცელი შესავალი იმიტომ გავაკეთე, ქალბატონო თია, რომ მინდა თქვენი და ჩვენი აუდიტორიის ყურადღება მივაქციო ამას წინ საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციაზე, რომელიც დეოკუპაციისა და კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების საკითხს ეხება და სხვა არაერთ საინტერესო განცხადებასთან ერთად მე არ შემიძლია ყურადღება არ გავამახვილო, რომ რეზოლუცია აბსოლუტურად სწორად, როცა ჩვენ აქცენტებზე ვსაუბრობთ, ხას უსვამს, რომ კი ქართული მიწების ოკუპაცია ეს არის ერთი კონკრეტული თემა, მაგრამ ეს კონკრეტული თემა
unda iknes ganxiluli shavi zvis regionshi shvidobisa da usaptoebis kontekstshi. Es albat aris akcentebis formulirebisas is sori midgoma, rodesats chven მიუხედავად იმისა, რომ კონფლიქტები, ჩვენი კონფლიქტები ეთნიკური ნიშნით ზედაპირზე ხასიათდება, მაგრამ მათი ფესვები კაცლებით უფრო ღრმა არის. ეს მათი ფესვი ჩვენ საგარეო კურს, ჩვენ საგარეო პოლიტიკას, ჩვენს არჩევანს, ჩვენ ზოგად საკაცობრიო, ჩვენს გეოპოლიტიკურ არჩევანს უკავშირდება და ალბათ ამ სიბრტყეში გადატანა საკითხების უფრო მეტი აქცენტით მე ამაზე არაერთი განცხადება გაკეთა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ ალბათ კიდევ უფრო მეტად ინტენსიურად, კიდევ უფრო მეტად გაბედულად და კიდევ უფრო მეტად მიზან მიმართულად ალბათ ეს არის ის, რასაც ყოველი ჩვენგანი ისურვებდა, რომ სტატუსში ამაღლება მოხდეს და შესაბამისად უფრო მეტად მსოფლიო ყურადღების ცენტრში ამ საკითხის მოქცევა. აი ეს არის ალბათ კითხვაც და ერთგვარი კომენტარიც და რახან ვთქვათ იმ მიდგომაზე მოგახსენეთ, რომ ჩემი კითხვის შემდეგ ჩემი კოლეგისა და თანამოდერატორის კითხვა ან კომენტარი გაჟღერდება. Მოდით ქალბატონო ხათუნა იქნებ თქვენს თქვენი მოსაზრება გითხრათ, აა შეკითხვა ჩამოაყალიბოთ ქალბატონ თიასთან და მერე უკვე ქალბატონ თიას პასუხი მოვისმინოთ. მადლობა ბატონო ვიქტორ, მე მექნება ერთი გაერთიანებული კითხვა, მოდი ესე ვთქვათ, ორივე მომხსენებლისთვის. მოგახსენებათ, ჩვენ 2021 იანვარს მივაღწიეთ ისტორიულ გამარჯვებას ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში აგვისტოს ომის საქმეზე. ჩემი შეფასებით პირველ რიგში უფრო სწორად ეს გადაწყვეტილება არის მყარი საერთაშორისო სამართლებრივი საფუძველი იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად დავცვათ ჩვენი სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. მეორე, ეს არის მექანიზმი, ეფექტიანი მექანიზმი რუსეთის ფედერაციის მიერ ჩვენი მოქალაქეების დარღვეული უფლებების აღდგენისათვის. მესამე, ეს ჩვენ გვაძლევს მომავალში შესაძლებლობას რუსეთის წინააღმდეგ არსებულ საქმეებში გადაწყდეს საკითხები საქართველოს სასარგებლოდ. განსაკუთრებით გულისხმობ განგრძობადი ოკუპაციის საქმეს, რომლის თაობაზე ჩვენ საჩივარი 2018 წელს შევიტანეთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და ამ საქმეში ჩვენ რა თქმა უნდა განსაკუთრებულებას ვაქცევთ ჩვენი გმირების არჩილ ტატუნაშვილის, გიგა ოთხოზორიასა და დავით ბაშარულის მკვლელობის საქმეებს. მეოთხე, ამ გადაწყვეტილებას აქვს არამხოლოდ სამართლებრივი მნიშვნელობა, არამედ პოლიტიკური თვალსაზრისით ეს არის მნიშვნელოვანი გამარჯვება, რომელიც ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას საერთაშორისო ორგანიზაციების ფარგლებში აქტიურად დავაყენოთ საკითხის საერთაშორისო მონიტორების ოკუპირებულ ტერიტორიებზე შესვლის აუცილებლობის თაობაზე. მეტიც, ეს აზერციებს ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებსა და გაეროს გენერალურ ასამბლეაზე, სადაც ჩვენ ყოველწლიურად წარმოადგენთ რეზოლუციას იძულებით გადაადგილებული პირების, მათ შორის ჩემი და ტოლვილების თავიანთ სახლებში უსაფრთხო დაბრუნებასთან დაკავშირებით. ამ გადაწყვეტილების ფონზე და ასევე რა თქმა უნდა უმძიმესი ჰუმანიტარული ვითარების ფონზე, რომელიც დღეს სამწუხაროდ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებობს. როგორ ფიქრობთ, რა შეხედვა გვჭირდება მომავალში იმისათვის, რომ რუსეთის ფედერაციის მიერ ოკუპირებულ საქართველოს, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებში და საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიაზე შესაძლებელი იყოს ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების დაცვის თვალსაზრისით შესაბამისი მექანიზმების შექმნა, განვითარება და რა კონკრეტული აქტები უნდა გადაიდგეს იმისათვის, რომ საერთაშორისო მონიტორებს ჰქონდეთ ცდომა ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მაგალითად ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამ შეძლოს შესვლა ოკუპირებულ ტერიტორიებზე. მადლობა ყურადღებისათვის. დიდი მადლობა ბატონო ვიქტორ, თქვენი ყოვლის მომწველი შეფასება რეზიუმესთვის და ქალბატონო ხათუნა ამ შეკითხვისთვის. ბატონო ვიქტორ, თქვენს შეფასებაში საკმაოდ ბევრი ასპექტი მიმოიხილეთ და ბევრ მიმართულებას შეეხეთ. სიამოვნებით გამიჩნდა სურვილი, რომ უფრო გავშალოთ და თქვენთან ალბათ უკვე სამომავლოთ ვიმშელოთ თითოეულ მიმართულებაზე, იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ არ მოგცემს ამ საშუალებას. იქნება ეს კონფლიქტის
არ მოქმის ფესვები თუ სწორი აქცენტების დასმის მნიშვნელობა თუ ასე შემდეგ ეს შეიძლება დახლულ იქნას ნამდვილად სხვადასხვა ჭრილში და ქალბატონი ხათუნას შეკითხვასთან ბმაში მინდა დავიწყო იმით რომ პირველ რიგში მივესალმები საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციას რომელიც კიდევ ერთხელ არის ხაზგასმა და დასტური იმისა რომ ჩვენი ქვეყნის დეოკუპაცია და საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში მისი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა არის სრულიად საქართველოს ერთიანი და ცალსახა პრიორიტეტი ასაც პოლიტიკური პარტიები აღმოჩი წარმოდგენილი რომლებსაც შეიძლება განსხვავებული აზრი ქონდეს სხვადასხვა თემაზე აქ სრულიად საზოგადოება არის აბსოლუტურად ერთსულოვანი. რაც შეეხება კონფლიქტის ფესვებს ეთნიკურ ნიშანს არ შევეხებოდი თქვენ ნებართვით. მაგრამ მე ძალიან ღრმად მჯერე, იმიტომ რომ ჩემი დიპლომატიური საქმიანობის პერიოდიდან გამომდინარე, შემიძლია ცალსახად დაგიდასტუროთ, რომ ერთ-ერთი ფესვი ამ კონფლიქტისა არის, რომ რუსეთის ფედერაციამ შეინარჩუნოს თავისი გავლენა უშუალო რეგიონზე და წაართვას მის მეზობელ დამოუკიდებელ სახელმწიფოებს სუვერენული არჩევანი თავად გადაწყვიტონ ქვეყნების განვითარების შემდგომი კურსი. და სწორედ ჩემი ღრმარწმენით სწორედ ეს იყო ამოსავალი წერტილი მოყოლებული 90-იან წლებიდან დღემდე. ნუ იქ ძალიან ბევრი განზომილება აქვს ამ კონფლიქტთან, მე ვთქვი რომ ამას დღეს თქვენ ნებართვით არ შევეხებით, იმიტომ რომ ძალიან შორს წაგვიყვანს და ეს ნამდვილად არის ევროპის კონტინენტის და ჩვენი დასავლელი პარტნიორების აბსოლუტურად იდენტური და ერთიანი მიზანი რომ აღვუდგეთ ისევ და ისევ საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური ნორმების და პრინციპების ამგვარ დარღვევას. და შემდეგ უკვე მოგვიანებით ახლა შავი ზღვის და უფრო ფართე რეგიონის უსაფრთხოებაზე საუბრობდით. ყირიმის ანექსია, რომელიც 2014 წელს მოხდა, არის აშკარა დადასტურება, რომ საქართველო არ იყო იზოლირებული შემთხვევა და ეს არის ერთიანი პოლიტიკის დესტრუქციული პოლიტიკის ნაწილი. რაც შეეხება ადამიანის უფლებების ევროპული სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, ის არის ნამდვილად ისტორიული, ის არის ნამდვილად უპრეცედენტო. ქალბატონო ხათუნა, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, თვით მე არ გავიმეორებ, ამიტომ რომ დროს დავზოგა, თითოეული მიმართულებით ჩვენი ძალისხმევის შემდგომი გაღმავების მხარდასაჭერად და მეტი პოტენციალის შესაძენად ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც ახლა უკვე სამართლებრივ დონეზე ადასტურებს, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, რომ რუსეთი ახორციელებს ეფექტურ კონტროლს, ის ამ სიტყვებით საუბრობს ოკუპაციაზე, ახორციელებს ეფექტურ კონტროლს საქართველოს, აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონებზე. იქ არის ჩამოთვლილი ძალიან ბევრი ცით ასპექტი, მათ შორის ადამიანის უფლებების უხეში დარღვევის მიმართულებით და არის ცალსახად აღნიშნული, რომ ამ მდგომარეობაზე, ამ ადამიანის უფლებრივ მძიმე მდგომარეობაზე და იმაზე, რომ ჩვენს დევნილებს და ძულებით გადაადგილებულ პირებს არ ეძლევათ საკუთარ სახლებში დაბრუნების უფლება, პასუხისმგებლობა ეკისრება რუსეთის ფედერაციას. ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების ფორმატის ბატონმა გიორგიმ ისაუბრა ამ ფორმატზე. უმთავრესი ამოსავალი წერტილი ბუნებრივი არის ის, რომ ის არის ერთადერთი ფორმატი, სადაც მიმდინარეობს საქართველოს და რუსეთ შორის პირდაპირი დიალოგი და მისი ამოსავალი წერტილი არის ექსპუნქტიანი ცეცხლის გადაწყვეტის შესახებ შეთანხმებით აღებული საერთაშორისო ვალდებულებების იმპლემენტაციის ხარდაჭერა, მონიტორინგი პირველ რიგში ჩვენ ტერიტორიებზე უკანონოდ განთავსებული რუსული სამხედრო ბაზების გასვლა და საერთაშორისო მექანიზმების
ჩამოყალიბება ადგილზე. მათ შორის იმ კონტექსტში, რაზეც თქვენ საუბრობთ, ხალბატონო ხათუნა, ამიტომ ჟენევიდან დაავიწყე, დარწმუნებული ვარ, რომ ეს გადაწყვეტილება მნიშვნელოვან ბიძგს მისცემს პროგრესის მიღწევას, ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური და უსაფრთხოების და ადამიანის უფლებების მიმართულებებით და მათ შორის ალბათ გიორგისაც მინდა დავთვლოთ, რომ აქ შევჩერდები. მათ შორის იმის თქმა მინდოდა, რომ ერთადერთი საერთაშორისო ყოფნა ადგილზე წარმოდგენილია ევროკავშირის მონიტორინგის მისიის სახით და ერთ-ერთი ის მიმართულება, რომელიც იმედი გვაქვს, რომ ასევე წაიწევს წინ, იქნება, რომ ამ მისიას UMM-ს მიეცემა თავისი მანდატის სრულყოფილად განხორციელების შესაძლებლობა. გმადლობთ. დიდი მადლობა ქალბატონო თეა. ჩვენ შევაბიჯეთ მისაკუთრებულ 10 წუთიან მონაკვეთში, ამიტომ შევაბიჯეთ ფრთხილად და ფრთხილი ნაბიჯების გადადგმის პირობით. ასევე ფრთხილად მინდა ჩამოვყალიბო ბატონ გიორგის შემდეგი შეკითხვა. ბატონო გიორგი, ეხლა თქვენ აღნიშნეთ აბსოლუტურად სწორად, რომ ოკუპაციას და აგრესიას მრავალი სახე და მრავალი გამოვლინება აქვს და ერთ-ერთი, რომელიც ჩვენ ყველამ დავიზეპირეთ, როგორც სოფლიოში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე, ასევე ჩვენი მწარე გამოცდილებიდან გამომდინარე, ეს არის ჰიბრიდული საფრთხები და ჰიბრიდული რისკები. ჩვენ ჰიბრიდული რისკების სამყაროში ცხოვრება მოგვიწევს თავისუფლებად. ეს ჩვენი ბრალით არ არის, რა თქმა უნდა. უბრალოდ სოფლიო იცვლება იმგვარად, რომ ჰიბრიდული ომის, ჰიბრიდული რისკების დასასრულს ყოველ შემთხვევაში ახლო პერსპექტივაში და არა თუ ახლო, არამედ საშუალო პერსპექტივაში ამის ბოლოს ვერ ხედავ. ვინაიდან ეს არის მუდმივი თემა, ბატონო გიორგი, და ვინაიდან ამ თემის პირობებში ჩვენ ვიწევს ყოველდღიური ცხოვრება და ამ ყოველდღიური გამოწვევების პირობებში ჩვენი სახელმწიფო და საზოგადოებრივი ინსტიტუტების განვითარება. ხომ არ დადგა დრო, რომ ჰიბრიდულ რისკებთან დაკავშირებით, ჰიბრიდულ საფრთხებთან დაკავშირებით ჩვენი მიდგომის მეტ ინსტიტუციონალიზაციაზე ვიფიქროთ? ეხლა ასაგებია, რომ ამ ხრი მუშავდება გარკვეული დოკუმენტები, მაგრამ მე ფიქრობ ჩემთვის ბანალურად და მინდა გაგიზიაროთ თქვენს ეს აზრი როგორც დარგის სპეციალისტი. ხომ არ არის დრო, რომ ამ მიმართულებას მიეძღნას კონკრეტული ინსტიტუტის, კონკრეტული უწყების, კონკრეტული დაცეკონკრეტული პლატფორმის ჩამოყალიბება, რომელიც თავის უშუალო ყოველდღიურ 24 საათიან რეჟიმში დაკავდებოდა ამ საკითხების კვლევით და ახლა ამ საკითხებზე კვლევას, რეკომენდაციების შემუშავებას ორმაგი მიზანი და დანიშნულება აქვს. ერთი, რომ ამ კვლევისა და რეკომენდაციების მომხმარებელი ვიქნებით ჩვენ, ქართული სახელმწიფო და საზოგადოება, მაგრამ ამავე დროს ქართული გამოცდილებიდან და რეგიონში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე, ჩვენ ამ კვლევების, ამ დაკვირვებების შედეგებს მივაწვდით ასევე ჩვენს პარტნიორებს. შესაბამისად, მე მგონია, რომ ეს ის საკითხი არის, რომელიც თანაბრად იმსახურებს როგორც ქართული ხელისუფალის მხრიდან ყურადღებას, ასევე დაიმსახურებს ჩვენი პარტნიორების აქტიურ ხარდაჭერას და აი თქვენი შეფასება როგორი არის, რომ ჩვენ გადაიდგას ჩვენს რეალობაში ნაბიჯი აი ამ მიმართულებით? დიდი მადლობა ბატონო ვიქტორ, ძალიან საინტერესო შეკითხვისთვის, ასევე ხათუნა. დიდი მადლობა. მე დავით ახმები, ცოტა უფრო შორიდან დავიწყებ, დავით ახმები ქალბატონო თეას იმაში, რომ რა თქმა უნდა ეს გეოპოლიტიკური პირველ რიგში ამოცანა იყო რუსეთის ფედერაციის აღნიშნული კონფლიქტების არსებობა, რათა ყოფილიყო ეს კონფლიქტები ინსტრუმენტი დამოუკიდებელ სახელმწიფოებზე გარკვეული გავლენის მოხდენის. რაც შეეხება სასამართლოს გადაწყვეტილებას და მის შესაძლო შედეგებს, დადებით შედეგებს რუსეთ საქართველოს საომაო ურთიერთობების კერძოდ ოკუპირებულ ტერიტორიებს მიმართულებით, თვალსაზრისით ვიტყოდი, რომ რა თქმა უნდა ყველა მიმართულებით მიმდინარეობს აქტიური მუშაობა საბოლოო ჯამში სახელმწიფოს მიზანია და ეს წარმოადგენს ბევრი სხვადასხვა უწყების კომპეტენციას, აქ არის
justiciei saministro, sagareo saministro, Kalbatonitia, sahantipo saftrob samsahuri, shinaga saministro, ეს არის სხვადასხვა უწყებების კომპეტენცია, რომლებსაც შეუძლიათ ეს გადაწყვეტილება საკუთარი ინტერესის შესაბამისად გამოიყენონ საკუთარ საქმიანობაში. Просторед რომ თქვა სახელმწიფო ინტერესის შესაბამისად საკუთარ საქმიანობაში წარმატებით გამოიყენონ. Რა თქმა უნდა, ერთ-ერთი საუკეთესო რაც შეიძლება აქედან საქართველოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ მიიღოს ამ გადაწყვეტილებიდან არის ის რომ ამ გადაწყვეტილების შემდეგ საქართველოს მოქალაქის უკანონო დაკავება მაგალითად თითოეული უკანონო დაკავება აღარ წარმოადგენს დავის საგანს. Რა თქმა უნდა ცხელი ხაზით, რა თქმა უნდა IPRM-ზე, რა თქმა უნდა ჟენევაში, თუმცა ამ გადაწყვეტილების შემდეგ ცხადია პასუხისგებლობა კაპასუხისგებლობის ადრესატი. ეს თუ ჩვენთვის ცხადი იყო წლების განმავლობაში და ცალკეული ჩვენი პარტნიორების მიერ ამ სამართლებრივი გადაწყვეტილებით ბევრად უფრო მაღალი ხარისხია მსოფლიოში, მსოფლიო ქვეყნებში და საერთაშორისო ორგანიზაციებში იმ ცოდნის და დაჯერებისა, თუ ვინ დგას ამ ყველაფრის უკან და შესაბამისად უკანონო დაკავება იქნება ეს საქართველოს მოქალაქეების ბორდერიზაციის პროცესი იქნება თუ ყველაფერი სხვა რომელიც ოკუპაციას უკავშირდება. უკვე ჩვენთვის ბევრად ადვილი იქნება ამ საკითხებზე საუბარი ჩვენი ასე ვთქვათ მოქალაქეების უფლებებისთვის და სახელმწიფოს უსაფრთხოებისთვის ბრძოლა და ამაში სასამართლოს გადაწყვეტილება მნიშვნელოვნად დაგვეხმარება. რაც შეეხება ძალიან მრავალდონიან შეკითხვას და პასუხის ასეთია ბატონო ვიქტორ, ცალსახად ვიზიარებ მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან საინტერესოა იდეა ამ მიმართულებით, ჰიბრიდული საფრთხეების მიმართულებით კონკრეტული ჯგუფის ან კონკრეტული უცხების, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბების შესახებ. რა თქმა უნდა, საკითხი იმდენად ფართოა და მოიცავს იმდენ მიმართულებას, მე ჰიბრიდულ საფრთხებზე ვამბობ, რომ თავისთავად საქმე რომ არ მოაკლდება მსგავსი ტიპის ორგანიზაციას, ამაში დაგეთანხმებით. რაც შეეხება უშუალოდ ჰიბრიდულ გამოწვევებს და საფრთხებს, ჩვენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური საკუთარი კომპეტენციის ფარგლებში აკვირდება ამ პროცესებს. რა თქმა უნდა, იდენტიფიცირებულიც გვაქვს ცალკეული ინსტრუმენტები, ჩვენ ეს ანგარიშებში გვაქვს წარმოდგენილი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ რუსეთის ფედერაცია ხუთი ძირითადი ინსტრუმენტით მოქმედებს საქმეები და დეფაქტო ხელისუფლებები, ეგრეთ წოდებული საინფორმაციო ომი, ეგრეთ წოდებული რბილი ძალა, ეგრეთ წოდებული ეკონომიკური ბერკეტები და არული ოპერაციები, სადაც ასევე ნაცილში გულისხმობთ. ფედერაცია იყენებს როგორც ერთობლივად, ზოგ შემთხვევაში დამოკიდებლად და ძალიან სწორია, როდესაც ოკუპაციაზე ვსაუბრობთ და ჰიბრიდულ ომს ამავე, ასე ვთქვათ, ბლოკში განვიხილავთ, ნაცილში განვიხილავთ, იმიტომ რომ ეს ორი ერთმანეთთან ჭიდროდ დაკავშირებული ძალიან ერთდროულად გამოყენებული, ასე ვთქვათ, საფრთხე და გამოწვევა რუსეთის ფედერაციის მიერ ინსტრუმენტი, უბრალოდ რუსეთის ფედერაციის მიერ ერთდროულად გამოყენებული ინსტრუმენტი საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების წინააღმდეგ. ამის უამრავი მაგალითი ვინახავთ ჩვენ, იქნება ეს თუ როგორ იყენებს რუსეთის ფედერაცია დეზინფორმაციას საინფორმაციო ომის ფარგლებში, ანუ და დეფაქტო რეჟიმებს და საოკუპაციო რეჟიმებს. მაგალითად იქნება ეს კორონავირუსის საკითხებთან დაკავშირებით, იქნება ეს ლუგარის ლაბორატორიის წინააღმდეგ თუ სხვა, და მისი სამიზნე ხდება აღნიშნული ჰიბრიდული ომის სამიზნე ხდება როგორც ცენტრალური ხელისუფლება, ისე ევროკავშირის ადამიანური მისია და ასე შემდეგ.
მოგეთ ფართო გამოყენების ინსტრუმენტია საოკუპაციო რეჟიმი და დეფაქტო ხელისუფლებები ჰიბრიდული ომის ფარგლებში რუსეთის მიერ. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ყველა ინსტრუმენტი საჭიროებს და ცენტრალური ხელისუფლება საკუთარი შესაძლებლობებს და კომპეტენციის ფარგლებში უსაფრთხოებს სამსახური ამ შემთხვევაში თითოეული მიმართულებით ჩადის სიღრმეში, თითოეული ინსტრუმენტი საჭიროებს ცალკე შესწავლას. საოკუპაციო ძალები და დეფაქტო რეჟიმები გასაგებია. ეგრეთ წოდებული საინფორმაციო ომი, რომელიც არის დეზინფორმაცია, პროპაგანდა, ყალბი, ახალი ამბები, ასე შემდეგ, ეგრეთ წოდებული რბილი ძალა, ცალკეული საგამართლებლო პროგრამების საფარქვეშ მოქმედი რუსეთის ფედერაციის ცალკეული ინტერესის გამტარებელი ჯგუფები და ასე შემდეგ, მოკლედ აღარ ჩამოთვლი და სახელმწიფოს ძალისხმევა ამ მიმართულებით საკმაოდ დიდი და სოლიდურია უკვე ამ საფრთხების იდენტიფიცირების, ინსტიტუციონალიზაციის გამოვლენის და ასე შემდეგ, თუმცა ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრებაც. მე ძალიან დამაინტერესა. რაც შეეხება და ქალბატონმათი ამ აღნიშნა დაუბრუნდე ამით დავასრულებ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაზე, ქალბატონ ხათუნას კითხვა იყო ასევე, ხო არ გამოვიყენებთ სასამართლო გადაწყვეტილებას ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ტერიტორიებზე მანდატი რო გავცელებულიყო. შესაძლოა, რა თქმა უნდა, ამის გამოყენებაც, თუმცა თავარი პრობლემა, ერთ-ერთი თავარი პრობლემა, რომელიც 2008 წლის შემდეგ დგას და ეს პრობლემა სავარაუდოდ კონფლიქტის ომის, რუსეთ საქართველოს ომის დასრულების შემდეგ მალევე უნდა გადაწყვეტილიყო, შესაბამისი ძალისხმევა მაშინ უნდა დახარჯულიყო, ჩემი აზრით არის ის, რომ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას არ ეძლევა საშუალება შევიდეს ოკუპირებულ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში და განახორციელოს მონიტორინგი. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა და ეს არის ერთ-ერთი ძირითადი საკითხი, რომელიც წინააღმდეგაც ასე ვთქვა გამოდის რუსეთის ფედერაცია. ჩემი ღრმა წმენით და პრინციპში რასაც მე ამ წლების განმავლობაში ამ პროცესებს ვაკურდები, შემიძლია გითხრათ, რომ ყველა გამოწვევა უსაფრთხოებისა, აბსოლუტურად ყველა, რომელიც დღეს ჩვენ თვალწინ გვაქვს, ყველა ძირითადი გამოწვევა დადგა მწესიერად ომის დასრულების შემდეგ 2008 წლის ომის დასრულების შემდეგ ეს გამოწვევები დადგა. რა თქმა უნდა, მაგალითად უკანო ბორდერიცია 2 წლის შემდეგ დაიწყო, 3 წლის შემდეგ აქტიური ფაზაში შევიდა, თუმცა ყველა გამოწვევა დადგა მაშინ. და დღეს სახელმწიფო ებრძვის და უმკლავდება ამ გამოწვევებს, რაც რა თქმა უნდა არის ცენტრალური ხელისუფლების მოვალეობა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მოვალეობა საკუთარი კომპეტენციის ფარგლებში. და მე იმედს ვიტოვებ და დარწმუნებული ვარ, რომ უახლოესი პერიოდის განმავლობაში თუ არა, გრძელვადიან პერსპექტივაში მაინც უსაფრთხოების გარემო გაუმჯობესდება საოკუპაციო ხაზგასწვრივ. და შევჩერდები, დამატებით თუ გექნებათ შეკითხვები გავცემოს. დიდი მგონი, დიდი მადლობა ბატონო გიორგი, თქვენი განცხადებით შეგულიანებული და შეფასებით, რომ ეს საკითხი საინტერესო არის, ჩვენ ვეცდებით კიდევ უფრო მეტად გავაღვივოთ თქვენში და თქვენს კოლეგებში ეს ინტერესი და უფრო მეტ კონკრეტიკაზე გავიდეთ ამ პროცესში. უმეტესი მადლობა ქალბატონო ხათუნ, ალბათ ჩვენი ზღა დაგვრჩენია ჩემი და თქვენი სახელით, რომ მადლობა გადაუხადოთ ჩვენს ძალიან საპატიო და ძალიან ძვირფას სტუმრებს, რომ ეთია მონაწილეობა მიიღეს, მაგრამ მეორე არის, რომ ჩვენ და ჩვენს მსმენელს გაუზიარეს მეტად აუცილებელი და საჭირო ინფორმაცია და დაკვირვებები და შეფასებები. ალბათ ეს ის პროცესი არის, იცით, სხვადასხვა პროცესებთან დაკავშირებით ხშირად გვესმის ასეთი შეფასება, რომ ამა თუ იმ პროცესის შედეგიანობა დამოკიდებული არის იმაზე, თუ რაოდენ სინქრონში იმოქმედებენ, რაოდენ ურთიერთდაკავშირებული და რაოდენ ურთიერთდამოკიდებული იქნებიან ამ პროცესის მონაწილენი.
ოკუპაციის თემა ალბათ ისეთი თემა არის, სადაც მხოლოდ ურთიერთდამოკიდებულება და ურთიერთდაკავშირებულობა არ ივარქებს. ეს არის ჩვენი საერთეორონული გამოწვევა და გამოძახილი და შესაბამისად ეს გზა ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავიაროთ, მიუხედავად საზოგადოებრივი, სექტორალური თუ პროფესიული კუთვნილებისა და სეგმენტის. ეს არის ძალიან ასებითი და ამიტომ ამ გზაზე ჩვენ ან ყველანი ერთად ვიმარჯვებთ, ან ვერ ვიმარჯვებთ. იმედი მაქვს, რომ პირველი იქნება ამ შემთხვევაში, ვინაიდან ისტორიული სამართლიანობა, ჩვენი ერის წარსული, მისი აწყო და მომავალი ამოცანები განაპირობებს ხოლოდ იმას, რომ მართალმა საქმემ აუცილებლად სასურველ შედეგს უნდა მიაღწიოს. ორმესი მადლობა, ქალბატონო თია, ორმესი მადლობა, ბატონო გიორგი, ქალბატონო ხათუნა, თქვენ უგნესი მადლობა. მე მინდა ტრადიციული სურვილი გამოვხატო, ჯანმრთელობა გისურვოთ, რომელიც ჩვენ დროში ძალიან აქტუალური გახდა და აქვე თქვენს მეტად საჭირო და მნიშვნელოვან საქმიანობაში წარმატება. თქვენ უნდა გქონდეთ აბსოლუტური რწმენა, რომ ჩვენ ვართ თქვენს გვერდით, ჩვენ არა მარტო ჯეოკეისი, არამედ ჩვენი საზოგადოება ქართული და ჩვენი იმედი გქონდეთ და ყოველთვის შეგიძლიათ, ეს თქვათ, ჩვენ სათვალავში როგორც თქვენი გვერდში მდგომი და თქვენი პარტნიორი მოგვიაზროთ. წარმატებები და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ ვებინარში მონაწილეობისათვის. მადლობა უღრმესი მოწვევისთვის და ასევე დიდ მადლობას გადავუხდი თქვენს მსმენელს, თქვენს აუდიტორიას, გამოხატული ინტერესისთვის ისინიც დღეს გვისმენენ და ბოლო გზამილი, რაც მინდა ვთქვა და ხაზი გავუსვა, აუცილებლად ოკუპაციის შედეგების დაძლევა გარდაუვალია კოორდინირებული და მჭიდრო ერთობლივი თანამშრომლობით როგორც სახელმწიფოს, ასევე საზოგადოების მხრიდან და რა თქმა უნდა გადამწყვეტი ამ პროცესში ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერა და როლი. ეს არის ის, რაც ალბათ მისაუბრის თემად შეიძლება იყოს და დიდი პატივისცემით გემშვიდობებით უღრმესი მადლობა კიდევ. მადლობა. დროებით და კარგად ზანდებოდეთ. კარგად.